ესე ჩაცმული არასდროს მინახიხარ. ეს მაგარი და უცნობი. რატომ? თითქოს საკუთარ თავს სარკეში უყურებ. უფრო გრილით მაგა ქონდა? კომპოზიტორი ხარ? ან უფრო დირიჟორი? კომპოზიტორი ან დირიჟორი? თითქოს მომეჩემი დასასმენი მოცვია. ეს ლექსია, კი. მაგას გამოიწვევი. ასაც მოლი მართლაც ხვის ადამიანს. არ მგონია ეს კომპლიმენტი იყოს. გამარჯობა. მთელი ღამე ვრჩებით. დარწმუნებული არ სულ მცირე ხუთ ჩვენგანს მაინც არ ეძინა წუხელ. იგი ვარო ჩვენთან ფიქცია. გულისხმობ ჩემი სიყვარული ბიჭს მიმართ. ხო მიხდით. გამარჯობა. Привет, это Омичка, да? Как вам дела? Привет. Здесь привет, что вам? Что мам день я домини, я так вот. Что не привет, что были фото? Чан, танцы садим. Какие ты чку были фото? Какие танцы садим. Здесь мы будем иметь модис. Это сахали гамуцтилеба. His picket is Gosia. Ona shteikeli, cheri se idolis valdebulebebi mops. Es amo cherit. Sheslis gavkhar. Shesli metsnies gavkhar. Ani tsens she arunda iqos. ერთად კარგად გამოიყურებით. ასეთ რამები მანერვიულებს. ახლა მეორე მხარეს, იონჯუნისკენ. არ ვიცოდი მაგალი ბიჭუბში რომ ვიყავი. როგორც ხედავთ, ახალი აპარატურა გჭირდება. ტექსტის თან დავაჭროთ. არ ვიცოდი, ჩვენ გუსლიანები გვაცვია. მას კი დაბალიყელიანი. 180 სანტიმეტრი. 180 სანტიმეტრიანებში ჩემი ადგილი არ არის. სულ მინდა სიმაღლე ხარ. 185. 185? არ მინდა აკყოფნა. ყველა სანტიმეტრი მნიშვნელოვანია. ახლაც მე უნდა გამოვიცვალო. მაგალ ბიჭებს შეხედე, იღბლიანები. მაგალი ხალხი იღბლიანია. და მე ვეჩვი რომ დაბალი ვარ. შემდეგ ცხოვრებაში მაგალი გავიპატები. ალბათ 183 სანტიმეტრი. რაც უბნები ვიყოფნა არ მინდა. მაგალი ბიჭი უფრო როგორ გამოიყურება, ნახვა მინდა. რამდენად მაგლებად გამოიყურებიან. საუკეთესო სხეულის პროპორციები აქაა. იღბლიანი ხალხი. წავალ გამოვიცვლი. ეს რა არის? საყვარელი რომ ხარ მაგაზე ამბობ? ეს რა არის? გამარჯობა. დღევანდელი თქვენი წამყვანი იქნება ბიქიტის მაგნე ჰიონინკაი. აპრილის შემდეგ შევიკრიბეთ პირველად. და ვიღებთ პირველ ჯგუფ ფოტოებს. რას ფიქრობთ? ეს ჩემი ოცნება იყო. ეს ჩემი ოცნება იყო, რომ ახალი ჯგუფი შემოერთებოდა კომპანიას. რადგან მხოლოდ ჩვენ და ლიჰონი ვიყავით. და ასეთი დიდი ოჯახი ქონოდა. ეს ჩემი ოცნება იყო და დღეს თითქოს ისასრულდა. ძალიან სახალისო იყო. გულწრფელად რომ თქვა თავიდან ძალიან ვღეროვდი, მაგრამ
თქვენ ძალიან კეთილები იყავით ჩვენს მიმართ. ამიტომ პრობლემა არ ქონია. ჩვენ უბრალოდ იგლუვიდეკით. ხო, ბევრი არაფერი გაგვიკეთებია. მომგიო, შენ ასიტყვი. ეს ახალი იყო. ჩვენ მხოლოდ ხუთი ვიყავით ხოლმე. და ასე ყველა ერთად რომ ვიღებთ მონაწილეობას, ძალიან მაგარი და სახალისო იყო. შენ ასეთი დიდი ჯგუფი იქნებ დაჯილდოების ცერემონიაზე. ფულ ფოტო არასდროს გადაგვიყია. ახალი ოჯახური ფოტო. როგორც ეს. ეს პირველი შემთხვევა, ხომ კი? სახალისო იყო. შემდეგი შეკითხვა. ჩვენი ჩაცმულობა, შავი კოსტუმები. თქვენი აზრით, ვის უხდება ყველაზე მეტად? ჩემი აზრით, ჩემს. აა, ძალიან მომწონს. თითქოს ბიქით მართავს. სუპერ სიმპათიურია. ჩემი აზრით, ჯეი ჰობს და შუგა სომბენიებს უხდებათ ყველაზე მეტად. მაგრამ სერიოზულად, მართლა ძალიან მიხდებათ. ძალიან საყვარელი ხარ. ყველა ერთად ძალიან კარგად გამოიყურებით. ასეთი განსხვავებული კოსტუმების ტარება ახალი და განსხვავებული იყო. ჩვენ 13 ადამიანი ვართ. ყველას გამორჩეული შარმი აქვს. როგორც სუბიუნიტს გააკეთებთ? იუნიტი? ეს იყო მე, შენ და ჰიონი. ბალბას უნდა მაგარი გამოვიყოდა. გელჩანგრ ებუმენენ ოტელკარანენ. ამ წლის დასაწყისიდან ვოკალის გაკუთილებზე მომიწევდა სიარული. ჩემი აზრით რეპ იუნიტის გაკეთება საუკეთესო იქნებოდა. ჰიონჯი, ჯეი ჰოპი, შუგა და არემი. გონი სახალისო იქნებოდა. მე ყველას ცეკვის ჯგუფად დავყოფდი. და ვოკალის ჯგუფად. და პერფორმანს გავაკეთებდი. მადლობა პასუხებისთვის. მადლობა ინტერვიუსთვის. დღევანდელი გადაღებები სახალისო იყო. მე ინტერვიუს დავასრულებ. აიგო, ვიგი ფაითინგ. მეორე სეტზე გადავდივართ. შემდეგ გადაღებისთვის. ამჯერად ერთმანეთ შეხედეს, მაგრამ არ ილაპარაკოთ. მე თუ რამაცინებს. ის ძალიან უცნაურია. აქ მთავარი ისაა, რომ შენ წევრს არ უნდა შეხედო. მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბიქითთან. მე რეპორტიორი ლიონი ვარ. მოგესალმებით. ახლა წეს გილოცავთ. აპრილის შემდეგ პირველად შევიკრიფეთ. რას ფიქრობთ, ჯაბო? სუბინ. ძალიან სიმპათიური ხარ. მადლობა. მიხარია, რომ ყველა ერთად ვართ. მიხარია, რომ თქვენ აქ ხართ. ყველაზე მეტად რომელი ჩვენგანი მოგწონს. ვერცერთ ვერ ვარჩევ. არა უშავს, ყველა. ბექეთში ყველა მაგარია, მაგრამ არავის ეწყინება. შეგიძლია კამერაში თქვა ასე. მან მართლა ასე თქვა. მე ყველა უთქვი, როგორ შეგეძრო. ყველა უთქვი მართლა. ჯიმინში, შენ რას გწნობ? ცოტა უცნაური იყო ეს რაღაც ახალია ჩემთვის. არ ვიცოდი როგორი იქნებოდა, მაგრამ როცა ახლა ყველა აქ ვართ. მომეწონა, ძალიან სახალისო იყო. ჩემ ფავორიტ პიროვნება აქ ლიონია. ნული არჩევანია. არჩევანი არც მქონია. აქ ყოფნა იმ ხალხთან, ვინც მიყვარს, ფიქრობ თვის წყალობაა. ნამდვილად, ძალიან ბედნიერი ვარ. შენს თვალებში აგრესიას ხედავ. არა. იმის მხოლოდ ბურთზე ხედავ უბრალოდ. ცნობის შეგრძნებაა გადაღებებზე ერთად ყოფნა. ძალიან ბედნიერი ვარ. დღეს ყველა დაღლილები ვიყავით, მაგრამ როცა ერთად ვართ, ეს დიდებული შეგრძნებაა. ვიქრობ კიდევ უფრო დავახლოვდით. ამიტომ ბედნიერი ვარ, რომ დღეს ერთად ვართ. მეორე შეკითხვის დროა.
지금 입은 의상 위수 프로 옥타바의 샷스모가 최미즈 메꼴라즈 미다 드리더라 아 본인 제 메꼴라즈 미다 드리더라 아무도 없습니다 아 의상이 좀 최미다 샷스모가 리테트리아다 하가 드로드 감옥이 오래다 영해 보이는 의상이잖아요 저는 그래서 아미톤 피크로 브레드간 수빈 자리에 하가즈다 아속대 메꼴라즈 미다 드리더라 가장 잘 어울리지 않나 아 이거 참 스넬리아 채와 네 아무래도 이 챔비아스야 제 마음의 원픽 네 리 형 선배님 같이 해리디 챔스카드 챔스카드 저 빼고 아 윈메 사모르초 잘렘 까츠리 색지엘이야 하신메 수비 사모르초 헬스에 와가지 마쿠스 웨르 윗맨 수비니 사르초니스 보스메나 이스마 인테레스 에르팀다 워치요 아바라 얼마 워치엣 이스마 사르초니 수인스 꼴라 지메 다트 모스 다르츠만 볼리왈 아세 드라마에게 아르츠 처음 바라트가 온다 아 그럼요 그 노래 테스트 사치만 사다랩트 우리 자리에 가르쳐 가면 오래빛 아 좀 더 너무 잘 어울리지 공직한 대답이 울트펠리 빠수키 스마트라 이사하롬 아르체 와르쉐미 드리야 그럼 시계 드롯 수비 유니티스 가게 테바 라사 일체우디 마갈듯 발라디스 유니티 저는 메 민다 메 다 리현이 다 지민이 진 선배님 해가지고 메 세코 시 유니티스 가게 테바 판타스틱 울어쳐버렸어 에스 지나가베고 부르는 믹스야 사실 이제 BTS 스파니 아위 산업 스타지르브 스타위츠블리 아무튼 베브리 비디오 막사 나히 네 네 진선민님께서 또 지니스랩이 원래서 대사 막서럽을 이고 마스탄 랩이 두에티 민다 메다쉔 랩이 쉐미즈 자가레 포마르토 키 야 최 나흘 지니스랩이 온다 보고 싶나 앞만 보고 달렸지 어 여기까지 여기까지 주위를 둘러보고 가르게 거쳐대비 네. 아마 살고 타모지리안. 라슬라 파라코. 셔로 말 수비니 체크니디. 사우케테스 레페레비. 티타올리 주피단. 리허니 리허니 주피단. 지니 BTS단 아사베 지미니. 네. 다 수비니 TXT단. 수빈. 이렇게 좀 이렇게 내비 힙합 유닛을. 네. 깔가지겠어. 시가 깨티버 긴데 로차. 샴덱 제르사 에르타 체크니디. 있는지. 텐자오바. 13명의 중간이 큰 배 위에서 우리가 소티스티디 김로만서 쓰이가윗 다가 페카제사 도저우츠옷 그룹 사칼리소 이크네바 라메 미슈로만스 가케테바 되게 재밌을 것 같아서 마갈타트 이세티 심그라 셰프나 사다츠 꼬라 메비갓 모나질레오바스 아 그 그걸 사드레스 사올로 심그라 다가 사세티 저는 메 민다 롬 13명 비타마쇼드 에르타드 타마시 아 수빈 나 타마시 수빈 타나드레 아 쇼츠 목소 타마시 그럼 이스 카르기 모 타마시야 스포츠 오르드가 카르기 이데야 쇼니 프로듀서비 군탄 에르타드 스포츠 드레 어 운동에 미와 코디 니테루 스타사스로 스라 스피크롭트 살린 사칼리소 이고 다 카르기 가버테 네 저도 카르기 드로 가와타레 사칼리소 이고 인터뷰 다 스와 주고 비스 체브르탄 그런 생각이 듭니다 스와 주고 비스 체브르탄 인터뷰 첨탄 1월 이고 ეს რაღაც ახალი იყო. ყველა ძალიან კეთილები იყავით ჩემს მიმართ, ამიტომ ჩვენი დრო გავატარე. მადლობა. მეგობრო, ახალ 2020 წელს გიოცოთ. კარგად. ანიო. ანიო. ია, იგე. აიო. ოუ. ვერე. ა, ძინა ჩამდერ. მე შეიძლება ჩამედინოს. ანუ პოტკადე. კამერას უყურეთ. განდედაგე. ეს როგორ ჩანს? გამიწელოთ. შენიერი, შენიერი. მოგესალმებით BKT-ის არტისტების ინტერვიუზე. ეს პირველი შემთხვევაა, რაც ყველა არტისტი ერთად ვიკრიბებით. ფოტოს გადასაღებად, რას გწნობთ? ეს რაღაც ახალია. ცოტა უცნაური, მაგრამ მაინც ახალი. და მაგარი. ეს გადაღებები გქონდა BTS-თან და Lion-თან. ამიტომ ძალიან მოხარული ვარ. ძალიან სახალისო იყო. გადაღებებზე ყოველთვის უთნივართ ხოლმე, მაგრამ ახლა 13 ვიყავით. надо вот то серого монитора надо вообще когда вау я не вард
ამ შეკოს თუმებში და같이 모였어요. 얼마 정도 그렇게 감회고래봐. 마가리 이거. 기분 좋았습니다. 탄사츠멜이 რომელიც ახლა არტისტებსაც ვიათ. ვის ხდება ყველაზე მეტად? აი სუბიშა. სუბიშა ყვითელი ციცილას ტანსაცმელი მართლა საყვარლადაა. ის ღლიანია. მე ესასაკე გავიარე. იგი პროტავენდინი. ლიონსონ ბენიმ. ყვითელი ციცილა ლიონი. ახანი ამისის დიდებული მხარე არ მინახავს. ჩვენ ამრედო მე ჩემს მეგობარ ჰიონინკაის ვიტყვი. ჩემი მეგობარია კი. მე ჩემ თავს ავარჩევ. განსაკუთრებით ამ ფულში, მაგარი ხარ. და ასევე ცენტრში იყავი დღეს. მე სწრინვალება ბუნებრივად მაქვს. ის ნამდვილად სიმპათიურია. რომ შეგეძლოთ სუბიუნიტის შექმნა, როგორ იქნებოდა ის? იუნიტი? იონჯუნს და ჩვენი სამი რეპერი ერთად. და საიფერს გადაკეთებით. ეს საერთოდ ის. ირომ ბოა. იუნიტი უბეგრაუნდოდ 3-1 3-1 3-1 შენ მოულოდნე სახელი მკითხე სხვა ვერაფერი მოულოდნე მაინც მაგარი იყო საერთოდ კონცერტი რომ გქონდეს მოდესმე შეიძლება გქონდეს საერთოდ იმედი ძალიან სახალისო იქნებოდა მე ზუსტად ესეთი აზრი მქონდა მართლა როცა სტაჟიორი ვიყავი მე გუსმენდი ხოლმე თქვენებს რაც ეკუთვნის გაგოცლებს ხოლმე ჩემზე ის იგი ფიქრია რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ჩვენ მიწკჭირდება ის აუცილებლად უნდა იყოს ის შეუძლია მასთან ერთად ახალ საიფერს გავაკეთებ. ეს იქნება 3-1-1-ზე? რაღაც ასეთით. ჯონგუკთან და ლიჰონთან ბალადის იუნიტი. მაგარი იქნება. მოდი ერთ დღეს ასე ვთქვათ. მე ლიჰონსონ ბენიმთან მინდა. ვა, ის პოპულარულია. ის კარგი მუსიკოვია. ცეკვის იუნიტი. ლიჰონსონ ბენიმთან. დუო დენს. ეს რა იუნიტი იქნება? იუნიტი რომელსაც ვერასდროს ნახავ. მართალია. რაღაც საერთო ქორეოგრაფიის მსგავსი. კარგი გამოვა. ფიქრობ ეს რომ იგრი მაგ ერთხელ შესაძლებელია რომ მოხდეს. რომ დაიწყოს ის ცენტრში იქნება. ბიტიესი მარჯვნივ და TXT მარცხნივ. ასეული ქორეოგრაფია. ხალხო შენ ისედია თქვი. ფიქრობ ძალიან სახალისო იქნება. ვისებ შევიკრიბებით ერთად რის გაკეთებას ისურვებდით. ჩვენ ჯერ ჯგუფური სადილი არ გქონია. ერთად ჩამოთ. კი, ყველა ერთად. სამი წავიდეთ საჭმელად, კარგი იქნება. კარგი იქნება ერთმანეთს უკეთ თუ გავეცნობთ. საუბარი ერთად, კარგად ჩერს. იქნება ეს რესტორანი თუ ოფისი უბრალოდ ერთად ვისატიროთ. მართალია. ფიქრობ ერთად ნებისმიერ რომ გაკეთება სახალისო იქნება. მართალია. სულ ეს იყო ჩვენი ბიქეთის ჯგუფური ფოტოების ინტერვიუ. მადლობა ყველას. წარმატებები ყველას. სადიც ახში. გზასვლა. მადლობა მოსვლისთვის. სამყარო ბოლოს უნდა წავიდეს. ის დიდებული სამყარია. მადლობა. თქვენი სამუშაო გაქვს. არა, არა, სამბობ. კარგად მოკლედ და გასაგებად. ყველაზე ეფექტური პროგრამა. შუქი სამყარო უნდა გამორთოს. ეს ობიქეთის არტისტების ჯგუფური ფოტოსესიის ინტერვიუ. MC. ოქროს მაგნეჯანგუმისგან. მადლობა. გამარჯობა. მე TXT-ის ჰიონინკაი ვარ. ჩემთვის დიდი პატივია ფოტო გადაღებაში. სომბენიუნთან ერთად მონაწილეობა. ეს საოჯახო ფოტოს გადაღებას გავს. ეს ახალი და სასიამოვნო გამოცდილება იყო. ფიქრობ, საინტერესო იქნება თუ გავაგრძელებ ასეთ გადაღებებს მომავალშიც. სებო. მიუთითებს, მადლობა. გამსაამნიდა. გამარჯობა, მე TXT-ის თეონი ვარ. ისინი ცდილობდნენ თავი კომფორტულად გვექცნო. ეს ხო საუბრებოდნენ, მეგობრული ატმოსფერო იყო. ძალიან მადლობელი ვარ. იმედია 20-20 ბიქეთის წელი იქნება. ყველა წარმატებები. ძალიან კეთილები არიან და საერთო გადაღებები სასიამოვნო პროცესად აქციეს. ძალიან მიხარისე. ფილმებიდან მხოლოდ კარგი რამეები მოხდება 2020-ში. და ყველა ჯამთელად და უსაფრთხოდ იქნება. მიყვარხართ. გამარჯობა, მე სუბინი ვარ. პირველ რიგში მადლობა ჩვენი მხარდაჭერისა და სიყვარულისთვის. და იმისთვის, რომ ასეთი თბილები და მეგობრულები იყავით. თხოვთ, მომავალშიც განაგზეთ ჩვენზე ზრუნვა. მხოლოდ ბედნიერებას გისურვებთ 2020-ში. გიგოსოთ ახაცეს, მადლობა. გამიდა. დიდებული დრო გავატარეთ. ყოველთვის ფიქრობ, რომ კარგი იქნებოდა ბიქეთის ყველა არტის საერთოდ ფოტოსესია ქონოდა. დღემდე გადაღებებზე ძალიან მიხალისე. ლიონსონ ბენი, BTS-ის წევრები და ჩვენ. 2020-ში იმედია მხოლოდ ბედნიერი რამეები მოხდება. წარმატებები ყველას. აქ ფიდის ცნობილ გამოსვლას იმეორებს. კარგად. ჩვენი TXT-ის ბიჭები. ყველაფერს საუკეთესო გისურვებთ. და უფრო და უფრო გაზრდას. ჩვენი ბანთანებისთვის მე სხვა არაფერი მინდა გარდა იმისა, რასაც ახლა ვაკეთებთ.
한다면 하여튼 저희 다우다우저가 도와주셔 사크메비츠 깔갔자와 형은 이수분에 쌓고 달타우제 짱텔리 가위 가게 대이스라서 살게 돼 이미디엣 코인에 대해 비시 하루리 선수 이끼니바 저희 올라 아티스트 다우다우저가 오추원보다 오래 테스트라메치 후디 암자사 자세가 와그절로다 후디 슬로간 오프쇼트 하드로바 Nikita's collar is so strong, jump to the bed near us. Conga. Tommy, the beauty of the Bulimogon is shaken. Manuan, just some chicken. Saluba. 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 I told him, sir. Ian, somebody. Ask people, princess. What come in there and go? She's the one must be on the one of the magram. May is when Shanganzalian bear a mist out of. იმედია გააკეთებ ყველაფერს, რისი გაკეთებაც გინდა. აქ ჩვენი ხალხს ყველაფერი, რისი ჩვენებაც გინდა. განსაკუთრებით ვიმედოვნებ, რომ ავად არ გახდები. ყოველთვის ჯანმრთელად იყავი. პირველ რიგში, რაც მთავარია, იმედია ბედნიერი იქნები. TXT-ის წევრებს. TXT-ის წევრებს, დასკვნული ვარ, ბევრი ამბიცია გაქვთ. და ვხედავ, რომ თავდაუზოგ ვარჯიშობთ. დასკვნული ვარ, თქვენი შრომა დაფასდება. ამიტომ იღვას გისურვებს და იმედია ბედნიერები იქნებით. BTS მინდა თქვენ ყველაზე ბედნიერები იყოთ მსოფლიოში. რადგან მე თქვენ ყველაზე მეტად მიყვარხართ მსოფლიოში. ეკედის ყველა არტისტს. ატისტე. თანიო. დაწყებული BTS, TXT. BTS, კრიპო, TXT. მე მინდა რომ ყველა ჯანმრთელი იყოს და ბედნიერი 2020 წელს. კონგაგე 2020년 잘 활동하셨으면. 민다 미약지옷 ყველა მიწას. და ყველაზე გრანდიოზულ წარმატებას მიაღწიეთ. კიდევ თახაზეს. ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა. ჯანმრთელები უნდა იყოს რომ სულ განაგწოთ 2020-ში. 활동할 수 있습니다, 여러분들. 파이팅. 이제는 멤버들이랑 친구들이랑 맞설비 끼라 ოჯახი უნდა დაუწახო. წელს ყოველას მე წარმატებას გისურვებთ. იმედია ყველა თავდაუზოგავად ვიშრომებთ. და ერთად ვიხალისებთ. გისურვებთ ჯანმრთელობას და სიმშვიდეს თქვენს ოჯახებში. იმედია 2020-ში ბიქიტის ყველა არტისტი ყველაფერში წარმატებული იქნება. უტარტელი და ბედნიერები თავზე წელი ყოფილიყოს. Hyun, BTS, TXT. Tomorrow by 2 together, 지금 이렇게 세 팀밖에 없어요. 전 바로 3개 그룹이 왔다. 그럼 이제 이제 또 좋은 결과들이 있었으면 좋겠습니다. 파이팅. 안녕 얘들아. 사람이 꼴았어. 그 스카니 사과리 다 빠뜨쳐물이 현이야. 일단 우리 막내 트윈이 빠뜨려 TXT 비잡이. 그 깔같이 무샤웠 짜. 스타 이게 비스 기술럽 엄마와 짜서. 알아 우리 엄마가 짜서 기술럽. BTS. 아까 그거 어떻게 보면 그건 꽤 베테랑이다. 시간이. 그래서 막간 처음이 როგორ 좀 제와 있겠네. 이수는 잡고 탈세. 잠털어봐 미슈노바니야. 마신에서 끼로차 사크메시 갖 카르툴이. 이제 프로페셔널. 그건 프로페셔널이 갖. 소플리오 클래스 멤버들. 막간 이메디야. 토스 메츠 모마데브넵 და ხარს დამიჯერთ. მეცმოვის გავაკეთებ თქვენთვის. მიყვარხართ. და მინდა 2020 წელი მაგარი წელი იყოს. 멋진 한 해가 되게 멋지게 내려보고 갈 것 같아. 안녕.